გამარჯობათ მეგობრებო, დღეს დავარეაქტებთ Life of Luxury-ს. ამ არხზე რეაქცია კაი ხანი არ გამიკეთებია და კომენტარებში დამიწერეთ ესეთი ვიდეოები მოგწონთ თუ არა. და ხო, მოდი დავიწყოთ, კაი 11 წუთიანი ვიდეოა. Think he's gonna be super weird? Dude, it doesn't matter if იმენა he's weird. კაი ხანი არ მიყურებია რამდენიმე თვე ამ ტიპებისთვის. Hi, nice to meet you. კაი, აქ თავიდან დასაწყისს აჩვენებენ ხოლმე, რა მოხდება ვიდეოში. რას აკეთებდა? სათამაშოს ბარცხნდა ტიპი. ისე მაგარი მაინტერესებს საიდან პოულობენ მაგ ხალხს ხოლმე ვიდეოებისთვის. ეს შარლოტმა მიწერა. And she's concerned that her new roommate ახალ სახლში გადავიდა და ახალი რუმეიტი მგონია რომ რაღაცას აკეთებს უცნაურს. And that she hears strange noises from his room at night. ღამე ცუდი რაღაცები ხდება როგორც ყოველთვის. Derek said that she disappeared. So Charlotte invited ისე us to stay with her for a ყველაფერი couple days ღამეს to try to რატო find ხდება out what's იმედ? going on. So today we're gonna head out to her apartment and see what this weekend holds. I'm excited to see what this Derek guy is like. Think he's gonna be super weird? Dude, it ეს doesn't matter if he's რა მუსიკა weird. What დადეს? matters is if he's putting her in harm. ვისაც რამე სნიკერსი ან რამე გაქვთ, უცებ მოიმარაგეთ. ცოტა წაისვისნავეთ. ვისაც არ გაქვთ სნიკერსი და ეხა მოგინდათ ჩემ გამო, ბოდიშით. Is this the place? Yeah, I think this is it. All right, dude, get excited. It's gonna be a fun weekend. I'm excited. I'm excited. All right. ესე ხალხო რას ფიქრობთ ლაივებზე, სადაც პროსტა დავჯდებით და ვუყურებთ რაღაცებს. Think so? All right, let's knock on this door. რამე საჭმელი სნაკები. Hi. Hey, oh my gosh, it's so Hi, good nice to meet you. guys. Nice to meet ეს you. არის ჩარლოტე. Chester. Wow, this is a pretty nice place. Yeah, I just moved in. Do you guys კაი, wanna ჯერჯერობით go in? ნორმალური ჩანს. Sure, yeah. Thanks. Yeah, let's talk კანკალი და რაღაცა დემონური დაპყრობები არ მოსდის ჯერ. Okay, ჯერ. so can you tell us a little bit about the last roommate that disappeared? I actually forgot to აა, tell you this. გაუქრა So, when I got რუმეითი. here, he said that she was all moved out, but all of her stuff was still here. Like literally everything. ვაფშე Like, her ყველაფერი phone, კიდე აქ ქონდა. clothes, პროსტა like, გაქრა. everything. So can you tell us a little bit about your roommate, Derek? Shh, shh. We gotta talk Oh. later. What? უფრო ხმა So you said in your დაბლა ილაპარაკა. email that you've been hearing weird noises from his room at night. Yeah. So what do these noises sound like? Hold on. არ ახსნი ის რატო უნდა ამ ტიპის Nice გამო? to meet you. Parker. Derek. Derek, nice to meet you. ხმა დაბლა ამ ტიპის გამო უნდა ელაპარაკო. Are you guys friends with Charlie? რატო? Yeah, sort of. ე ცოტა იწევა იქითკენ არ მოსწონს ეგ. Nickname for her. ვინც ის ეგრე? Yeah. So ნორმალურად why are you guys დაჯექი. filming this? It's just something for school. Yeah, Derek, do you mind like giving us a little bit to talk? Not to be rude, but we're kind of like in conversation. Yeah. ცოტა ხანი დაგვაცადა. Okay. ისე ხო, ანუ რატო მოვიდა, რატო გველაპარაკება, გიცნობ რა? ჩამეცუცკე. I've heard yelling, some squishing noise, all kinds of things. And რაც whenever I უცნაური knock on his ხმები door არიან. and I ask him what's going on, he just pretends like he doesn't know. That's pretty weird. Yeah, that's pretty weird. He seems like a pretty უცნაური friendly კი guy. არა, ვიღამე Do you ეგეთ think you could show რაღაცები us the რომ room ესმოდეს. that we'll be staying in? Yeah, sure. Great. Cool. Let's go. მანდ არჩებიან ერთი ღამე. ვინაც არ იცით, ყველა სახლში მიდიან, სადაც ուცნაური რაღაცები ხდება და ერთი ღამით რჩებიან. Oh. Cool. Only one bed. Who's sleeping on the bed? Right behind you is the bedroom. ხუმრობა აქვთ, რომ ყოველთვის ერთ და იგივე ლოგინში იძინებენ. If you guys need anything, just let me know. Yeah, so we're just gonna chill out here. When Derek leaves tonight, we're gonna set ნუ up the ყოველთვის cameras, ერთი try to capture what's going on. ლოგინი But აქვთ we're good რა. for now. We can just chill out and wait. Okay, great. Okay, thanks. კაი, ჯერჯერობით ცოტა ნორმალურია იმ ტიპს თუ არ ჩავთვლით. Dude, he's leaving now. He's leaving? Are you sure? Yeah, Derek's leaving now. Okay. He's leaving. Let's set up the cameras. Yeah. ფეხსაცმელით იყო ლოგინში. Okay, so one in the ბოდიში ჩესტერ მიყვარხარ, მაგრამ ფეხსაცმელით ვინ არის ლოგინში? So, okay, so we just need to put the camera in Charlotte's წესი ერთი დაარღვია სამყაროს. Hey, sorry if we woke you up. Can we put a camera in your room? Oh, yeah, that's fine. რა? Okay, so we just need to put გააღვიძე, this camera in კამერას დავდებ შენ ოთახში. გამაგიჟებ. Yo, what's that? ეს ეგ რა ჩარლის დოლი არის რა არის? Just the door. ტიპი დემონებს იძახებს ღამე, ჰობისავით. არ შეეხეს. ნუ არც მე არ შევეხებოდი. რაღაც უცნაურად გამოიყურება. დემონები დამიპყრობენ მაგას რო შევეხ. Now we think we got all the cameras going. If we hear any weird noises during the night, we need to wake each other up. Okay, sounds good. All right, let's go to bed. Okay. ერთმანეთი გავაღვიძებთ, რაღაცა უცნაური ხმა თუ იყო. ვერც ერთმა რო ვერ გაიგოთ. იქნებ გიყურებთ უცებ არ საიდან. თქვენ საიდან გეცოდინებათ? და ოკეი, უკვე რა თქმა უნდა, დემონი ვერ გვექნება ვიდეოში ისე რომ ვიღაცამ კანკალი არ დაიწყოს. მაგას აქ ვეძახით კრუნჩხვებს, ბრატ. უი, ამ ტიპმა არ იცის ხო ეხა კამერა რო არის მაგის ოთახში. კი, ძალიან ნორმალურია. ყველა ვაღიარებთ, ყველა ვაკეთებთ ამას. კი, მე და შენ ორივე ვაკეთებთ ამას ღამეს. რატო ეს ეგრე? ტიპი მანეკენისავე დგას. გავიდა მაინც, რა გინდა, არაფერი არ ვიქნა. ხო? უკან დაჩნდა თავის ლოგინზე, всё. So we just woke up. It's about 6:40 in the всё, morning. აქეთ იქეთ გაი არ გამოიარა და შემორჩა. Show the footage. Okay. Excited to see this. აი ნახეთ კამერები. მაგა რაღაცას დაინახოთ კამერებში. Okay, so all of these cameras feed to this app I have on my computer. So yeah, let's take a look at this footage. Okay, so this is Chester's. ეხლა ნახავს როგორ ადგას კაცი შუაღამეს და როგორ უყურებს პროსტა. ნუ პროსტა ნორმალურად ზის. Dude, he's just არაფერს არ აკეთებს, პროსტა ზის. I'll keep scrolling through. კიდე ზის. აა, ადგა. He's brushing that doll's hair. It looks like he did this all night. Bro, დაიძინე პროსტა. Oh look, he's getting up. Oh my god, where's he going? ისეთი ტიპია, რომ იტყვის ძილის ზუსტებისთვის არის. Doing? Scrolling through this, it looks like he was just watching you for hours. პროსტა საათები იდგა და I იყურება. don't feel safe. Do you want us to put a lock on your door? I guess. არა, არა მგონია საკეტ მოუშველოს, იცი მაგის კარებს. So we got this lock on the door. Looks pretty good. Okay. საიდან აქვთ ვაფშე საკეტი? ანუ წამოიღე, საიდან გაქვთ საკეტი? Hi guys. What's up, man? How's it going? Good morning. Do you want any coffee? No, I'm good, dude. Thanks. Coke? ეხლა დავფიქრდი. ხალხო უყურებდით ესეთი ვიდეოები რო გავაკეთო, პროსტა ქართული ვერსია. მართლა მითხრა უყურებდით. No, I'm good. Thank you. I'm fine. Thanks. ისე რაღაცნაირად კი მომინდა. How'd you sleep? I slept like a baby. Like a baby? Yeah, what about you? ბავშვისავით მეძინა. I slept pretty well. ვაფშე არ გეძინა, რა ლაპარაკობ. Yeah. I'm gonna go make some coffee. Why are you so grumpy today? რატო ეხება მაგ? Just act normally today. ცუდად არის. Record tonight to see if you find anything else. ა კიდე ერთი დღე რჩებიან? I'm good, thank you. ეგეთი რაღაცა არ დამინახია. რატო შემოტრიალდა ეგრე? Okay, just don't worry. ეს არის მეორე ღამეო ეხ. ძმა დაიძინე. ესენი გათიშულები აგიდნენ. ვაი, სად წა? კიდე იმ გოგოსთან წავა? კარებს ვერ გააღებ, საკეტი არის. ამ ტიპების ოთახში მიდის. გოგოს იმაზე საკეტი იყო და ეხა ამებთან მივიდა. ჩუმად კი დადის. რას აკეთებს? მე შემომახტება? რატომ აქვს ძმა რომ მე შემომახტება? სად წავიდა? არ შემომახტე. როგორ გააღო? გასაღებია იყო მანდედან? Wake up. She's screaming, dude. Let's go. გასაღებია აცალა შუაძილში. ჭკვიანია. მეც უცნაური ტიპია, მაგრამ ჭკვიანია. Get out! No. I'm Please. I'm seeing Charlotte. Why are you coming in her room at night? Just to watch and see her. To watch what? Dude? დემონებმა არ დაიპყრეს? Go back to your room. Don't get in my face, dude. Dude, პროსტა ეგეთი ადამიანია, რომ გოგოებს სტალკერობს? Her, okay? You're not protecting anyone. Just leave. You're coming in my house. I Let's need go. you to get out. Let's go. We need to I go. don't like that you're in here. It's ოკეი, მგონი ეხლა გამოუშვებს თავის Okay, well, დემონებს. she's not living here anymore. What? I'm gonna f***ing kill you. მოჰკლა, ოკეი, დემონებს უშვებს. Dude, just get out. Let's go, let's go, let's go. ორი წამი კი გამიკვირდა, მე ვთქვი რაღაცა დემონებმა დაიპყრეს და რას აკეთებს. მანდ აღარ ცხოვრობს შარლოტი. ანუ ვერ გამოუშვა დემონები. ანუ შუა პროცესში იყვნენ და გაიქცნენ. ვაუ. კაი, ეს უეჭველი მაგითი ერთ-ერთი ყველაზე ნორმალური ვიდეოა, რაც კი მინახავს. ტიპებს იმენა რაღაცა დემონების ამორწყევებები და რაღაცები აქვთ ხოლმე სხვა ვიდეოებში. მაგრამ ხო არც ეს ვიდეო არ იყო ცუდი. თუ დემონების ამორწყევები გაინტერესებთ და რაღაცა კუნჩხვებში როგორ ვარდებიან, გადადით ჩემ სხვა ვიდეოებზე. და ხო, თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.